Кидав ერთხელ მოგესალმებით. Საარჩევნო ადმინისტრაცია განაგრძობს ამორჩეულებისა და არჩევნებში ჩართული მხარეების ინფორმირებას კენჭისხრის დღის მიმდინარეობასთან დაკავშირებით. 12 საათის მდგომარეობით ამომრჩეველთა აქტივობა საარჩევნო ოლქების მიხედვით შემდეგია. Თბილისი ნომერ 1 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი 10.4%. მარნეული 14%. ზესტაფონი 16.5%. Чиатура 17.6%, Зугдиди 20.1%, Хуло 19.5%. Асеве гагацнобт активобис шесахеб информациас им саарчевно убнебзе, садац тардеба сакребулоебис шуаледури арчевнеби. Сагареджо 35.7%, Ахмета 18.4%, Адигени 23.1%, Трибули 17.7%, Цкалтубо 22.2% да Озургети 17.8%. Хмисмицемис процесси ყველა საარჩევნო უბანზე მიმდინარეობს ყველასათვის ხელმისაწვდომ გარემოში. Აღსანიშნავია, რომ Цкалтубоსა და Трибулის 8 საარჩევნო უბანზე კენჭისხრის დღე მიმდინარეობს შეუფერხებლად ხმის დათვლის ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით. Раче хеба сачивребс, амдроисатвис саолко саарчевно комиссиебши шесулия 24 сачивари, мадган 7 сачивари шевида марнеулши, зестафонши арис дафиксирабули 1 сачивари, хулоши 3, холо зугдичи 13 сачивари. Сачивреби цзиритадат шехеба процедурул харвезебс. Магалитат шемицлия могацодот магалитисатвис рамденими харвези. Эс арис номер 67 зугдити саарчевно олкши. Рамденими саарчевно убанзе ЦЕСКОС аккредитациис гареше медиа წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. Фактис дафиксирების თანავე ყველა მათგანს კომისიამ დაატოვებინა საარჩევნო უბანი. Номер 67 ზუგდიდის საარჩევნო ოლქის 82 საარჩევნო უბანზე მოხდა პროცედურული ხარვეზი საკონტროლო ფურცლის შევსებისას. Кერძოდ, საკონტროლო ფურცელი, რომელიც არის თვითკოპირებადი, ერთი ასლის შევსების ნაცვლად კომისიის წევრებმა შეავსეს ცალ-ცალკე და ორ მათგანს დაარტყეს ბეჭედი. Თუმცა კანონმდებლობის მიხედვით საკონტროლო ფურცელს საერთოდ არ ერტყმება კომისიის ბეჭედი, შედგა შესაბამისი აქტი და კომისია მოახდენს რეაგირებას. Აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამომრჩევლები, რომლებიც არიან რეგისტრირებულები გადასატანის საარჩევნო ყუთის სიაში, შეძლებენ არჩევნებში დაუბრკოლებლად მონაწილეობის მიღებას. Марнеули 62 და 49 უბნებიდან მიღებული ინფორმაციით ორ დამკვირვებელს დაატოვებინეს უბნები კომისიის მუშაობის ხელის შეშლის გამო და გარდა ამისა სამაგიდო სიებში არსებული პერსონალური მონაცემების დამუშავების მცდელობისათვის. 62 უბანზე იმყოფებოდა დამკვირვებელი ორგანიზაცია ერთობიდან, ხოლო 49 საარჩევნო უბანზე საქართველოს ერთიანი ახალგაზრდა კავშირიდან. Карда Амисам, Дамата Битмида Гацнобот, Радган Кзелде Бам Сакитхсе, Гаркоули, Интерпретация Би, Сарчевна Кодексис, Оздаме Тертмете Мухли Сапузолзе, Суратиани, Сарчевна Сиебис, Мотхомнис Уплебакт, Политикур Партиепс, Са Инициатива Чгупепсада, Регистрирабл Садам Кураблок Организациепс. Боло периодис განმავლობაში ამომრჩეველთა სიის სურათებიანი ვერსემა გაცემულია 6 საინიციატივო ჯგუფსა და 5 პარტიაზე. Მე მინდა მაგალითისათვის გაჩვენოთ თვალნათლივ ყველა თქვენგანმა, რომ კარგად დაინახოს, რა განსხვავება არის იმ სიაშზე, რომელსაც იყენებს საარჩევნო ადმინისტრაცია, კონკრეტულად კი რეგისტრატორები და რა განსხვავება არის იმ სიაში შორის, რომელიც კანონმდებლობის თანახმად გადაეცემა როგორც პოლიტიკურ პარტიებს, ასე საინიციატივო ჯგუფებსა და დამკვირვებლებს. Ჩვენ ახლა ხედავთ კადრში, ეს არის ცესკოს სია, ამ სიას იყენებენ რეგისტრატორები, მას აქვს თავისი რეკვიზიტები, ფოტოსურათებთან ერთად და გარდა სახელისა და გვარის მონაცემებთან ერთად. Რაც მთავარია, სიაში არის მითითებული პირადი ნომერი, გარდა ამისა არის მითითებული ამომრჩეველთა ერთიან სიაში რეგისტრაციის ნომერი, უშუალოდ კომისიის წევრისათვის, ანუ რეგისტრატორმა რომ მოაწეროს ხელი, არის სპეციალური გრაფა და რაც მთავარია, სიას აი ეს ორი სვეტი არის უკუღმა დაბეჭდილი იმისათვის, რომ ამომრჩეველმა სამაგიდო მაგიდასთან მარტივად შეძლოს სიაზე ხელის მოწერა. Რაც შეეხება ვერსიას, რომელსაც ადმინისტრაცია გადასცემს კანონმდებლობის საფუძველზე, იქ არის მხოლოდ მოცემული
ფოტოსურათები, ესეც არის კანონმდებლობით განსაზღვრული, როგორც გითხარით 31-მე მუხლით, გარდა ამისა არის მითითებული სახელი, გვარი და სხვა დამატებითი რეკვიზიტები. მაგალითისათვის ეს არის რეგისტრაციის თარიღი. Ანუ ეს ორი სია ერთმანეთისაგან განსხვავდება და ჩვენ შემიძლია განმაცხადო, რომ ის სიები, რომლებიც სავარაუდოდ აქვთ კოორდინატორებს საარჩევნო უბნის გარეთ, ეს არის სწორედ ის სიები, რომლებიც გადაცემული არის მათთვის კანონმდებლობის მიხედვით.